ინტერესებს და ამ მოთხი ქალბატონის აზიური ტური როგორი იქნებოდა ბუნებრივი ამას საკუთარი სახსრებით ვერასოდეს შევძლებდით. ის დღე იყო, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობდით და ჩვენთან სტუმრად ინტერკონტინენტალი მოვიდა. შემოგთავაზა არაჩვეულებრივი ტური ეგვიპტეში, ტაბაში, ბუნებრივია შანსი ხელიდან არ გაუშვით. სწორედ ამიტომ ვხდი გულწრფელ მადლობას ინტერკონტინენტალს. მადლობას ისთვის, აზიური ტურისთვის. სტუმრები ვინ არიან? ნახავთ ძალიან მალე. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩვენ გორზე. მადლობთ რა ხარ ყველადი? გამარჩელება. გემოციება. ვიქტორი. ამაოა მიშმიშ ბალაბეა მიშმიშ. სპეციალურად ეგ სპეციალურად გამარჯობა. კეთილი იყო შეეძე დიდი ხანი არ ყოფილარ. კეთილი იყო თქვენი მოგზაება ჩვენ ჩვენ ბორჯე. თუ შევეს თქვენი ადგილები რომ ანა გაბრწყინეთ ერთ დაწყდებით მომპინგა მითხარი ადგილი. მე-14 უნდა იყოს და მე-14 იგი. მე-14 იგი. უკან გადაბრა. კეთილი რატო არ მღერის? ისეთი სიურპრიზი როგორ არის შემღერი? თუ მე დაყოდე. გამარჯობა. გამარჯობა. ესეთები იმ შემთხვევაშია საჭირო თუ თვითმფრინავი ჩამოვარდება. მაგრამ ეს აქ არ მოხდება ბუნებრივია, ამიტომ აქ ხელმძღვანელობთ ჩემი წესები. მოგეხსენება დღეს მეც ვარდე სავანარო. ანუ ამ ადამიანების მასპინძელით. ჩემი წესები არის შემდეგი. მე მინდა ეხა ყველამ ავიღოთ ჭიქა ხელში. ჩავასხათ ისასმელი რაც გვაქვს. ავწიოთ ჭიქა ზემოთ. და ყველამ ერთად უნდა თქვათ რა? გაგვიმარჯოს. აუ რა კარგია რო. რა კარგია. სურნელობა. პირველი ჩაჯდება ქალბატონი დოდოშკა. დოდოშკა დაგახსოვთ მიმზანზე. და ყველასაც მე მითხა დაგაცო ძალიან მარტივი რა. დიახ. თქვენ ყველასაც თავად გეყოლება თქვენი მანქანები. დიახ. საინტერესო გიდებთან ერთად. ძალიან ხარ. ეს არის თქვენი პერსონალური მანქანები. დიახ. თავიდან დოდოშკა დაგძანდით. მადლო. დაიწყო როგორც უკვე იცით ჩვენი მასპინძელია ინტერკონტინენტალი. მე კი ძალიან მარტივ და სასიამოვნო ფუნქციას ვიკისრებ. მე მთელი ამ დღების განმავლობაში ვიქნები ჩემი სტუმრების გიდი. საინტერესო სანახაობა გელოდებათ. ამიტომ იყავით ჩვენთან ერთად. გემერი საჭმელები ჩასარა? კი. ვაიმე ძალიან. და ჩემი საყვარელი და ნამგზავრები მოშიებულები. გერკულესი. გერკულესი იპოვე. აბა ვიპოვე გაგიჟებული. არანაირი საჭმელი არ ჭირდება, როცა ზედა ზღვა არის. მართლა? არ მჭირდება. მგონი აიმავნიან.
Morning. Oh, sorry, sorry. Good morning. Sorry, Tiara. Sorry. Good morning. How are you? Thank you. How are you? ერთი შეკითხვა მაქვს. აი, უზმოზე ეს ნიშნავს იმას, რომ მე ვარ ძალიან კარგად. მითხარით ერთი შეკითხვა. ერთი შეკითხვა თუ შეიძლება. ორი გავტანა. ესე იგი, როგორ მოიფიქრე აი ეს ამბავი, რომ ჩვენ აქ მოვხვდით? აი, მეტი შეკითხებით არ შეგაწუხო. აუ, ცოტა გიპასუხოთ. ჯერ მაინტერესებს თბილისში რამდენად დაღლილები თუ გადატვირთულები. თბილისური ცხოვრება მაინტერესებს თქვენ? ძალიან დაღლილი. ეხა მე მგონი რაღაც გაზვიადებული არ იქნება, ხო, რომ თქვა უკვე ძალიან სერიოზულად რომ ვილაპარაკოთ, რომ ძალიან დამღლილია ის სამუშაო, რომელიც მე მაქვს. ანუ დილიდან საღამომდე ხალხთან შეხვედრა, საკრებულო, რაღაც და მართლა ძალიან დამღლილი რეჟიმიდან სიცივე. ნატოდეშკა, როგორია ის თბილისური ცხოვრება შენი? ჩემ თბილისური ცხოვრება არის ასეთი. ა ვიღუძებ ძალიან დილას ადრე, დაახლოებით 6 საათზე. ასე მზესთან შეხვედრა მაქვს ფაჯარაში. თუ მზე არის, გადასარო ხასიათზე ვარ, თუ არა ვარ, არ არის მზე, მაშინ არ ვარ კარგ ხასიათზე. მე რიცხება ეს სახელგანთქმული ვიორსტკა. მე რიცხება გადაცემას, გადაცემის. და გადაცემის წინ ესეთი ხელების კანკალი, ოღონდ დღემდე გაქვს. შენ არ გაქვს? არა, აღარ. მაგრამ ყოველთვის მაგ როდესაც სეზონს ვიწყებ. მე პირველად სეზონის ჩაწერის დროს ხა ისე ვინერვიულე, მე მგონა გადაცემას თავიდან წყვეტა, ანუ შესვენების მერე მემართება და მე უკვე ისეთ ანუ როდესაც უკვე შეინაურდები, უკვე აღარ მაქ. მე ისეთი ის მქონდა გადატვირთული რეჟიმი და ისეთი სამუშაო, რომ ჩვენ მქონდა დღეღამის გადაღება. ხო, ძალიან მოკლე დროში მოახერხეთ მაგას. მოკლე დროში უნდა ჩავტეულიყავით 20 დღეში და 20 დღეში ფილმის გადაღება როგორია, საათი და 40 წუთი. ძალიან გადაღლილი ვიყავი და ისეთი ბედნიერი ვარ და შეკითხვა მაქვს რა. საიდან მოგმოხვდით თქვენ? აუ, ცოტა გიპასუხოთ ამ კითხვაზე. არ გეგმავდი საერთოდ ეგვიპტეს, მიუხედავად იმისა, რომ გასული ტიტულები ნანუკა შოუმ უკვე დაიწყო. იცით რომ მე მიყვარს საერთოდ გასული ტიტულები, ყოველთვის სამაგალითო ჩემთვის არიან. ის ჟურნალისტები, რომლებიც ამას აკეთებენ ძალიან კარგად. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში აპოლიტიკური ток შოუს სამყვანებს, არაპოლიტიკური. ოპრავი ფრიქნება ეს თუ ელენ დეჯენერესი, არ ვიცი, მე ძალიან ხშირად უყურებ მათ გადაცემებს ნამდვილად და მინდა რაღაც კარგი მათგან ვისწავლო. ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩემს ფავორიტ ელენ დეჯენერეს, მაგრამ ოპრავი ფრის უფრო აქვს. ინგამიც ისეს, რომ მას უყვარს ესეთი გასვლითი გადაცემების გაკეთება. ავსტრალიაში იყო ხა ნამდვილად. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაც ესეთი ორიგინალური გავაკეთოთ. ხშირი სტუდია მაინც, ოდესაც აპოლიტიკურ, არაპოლიტიკურ ისეთს აკეთებ, გასართობ შოუს აკეთებ, ძალიან ისეთია. მრავალფეროვნებას მოითხოვს. ჩემი ძალიან ისეთ კარგი მეგობარი, ნაცნობი, ჩემი ძველი უსაყვარლესი კოლეგის მეუღლის არის ეს ტურისტული სააგენტო და საერთო ენა მოკლედ გამოძებნა ჩემთან და ზურა მოვიდა და მითხრა, ესე ჩემი მეუღლეს აქვს იდეა რომ ბარტერი გააკეთოს და იქნებ წახვიდეთ ეგვიპტეში. სიმართლე გითხრათ, თავიდან ესეთი არ მოგვეწონა. იმიტომ რომ მე და როსტოს ხა ეგვიპტეში რა უნდა გვეკეთებინა? წარმოიდგინე რეიტინგი დაგვეჭი, არ მაყურებელს ეყურებინა საათ ნახევარი აი ესე ან ერთი საათ. მე რა გითხეს რომ რა შემოგთავაზებთო? და ესეთი მოიფიქრეთ რომ საერთოდ მე ესეთი სარა ჯესიკა პარკერის დიდი კომაგი ვარ თუ როგორ ქვია მაგას, ფანი ვარ, როგორ საქართველოსში თქვენ. ვიფიქრე რომ სექსი დიდ ქალაქში თქვა, აი წარმოიდგინე აზიაში ესე აკლემები, ეს აზიური ტური. ოთხ ქალბატონს რომ მოუწყოთ თქო. პირველად აკლემზე დამჯდარი წარმოიდგინე ქალბატონი ეთერ კაკულია. როგორ მინდა ამხედრებული აკლემზე, აი როგორ მინდა ჩემი თავი ნახო ამხედრებული. რას ვნახავთ? აკლემი დაჭდება. უნდა ვაჯობოთ ახლა აზიურ დისკოტეკები, караоке, ჰაი, ეთერი მერე. აა, კონცერტი შევატარო, რომ იმ გაიყვა. აია. წავიყვა რატომაც. ეს რა მარცხენა ძუძუზეო? გული უნდა გადაუშავო. რას ლაპარაკობ? იდე. შეიხი რომელიც მე შემიყვარდა ოცნებაში მიყვარდა და აა ვიერსულის ცეკვა ყველა ვიცი ვაიმე რა ნანუკა მე რო ეხა
მომავალში ამ დღეებში ვიცეკო ეს ტანი ჯვა და აი უკვე საბოლოოდ დაესწრება წეგრილი ჩემს ყოფნის პარტიაში. წარმოგიდგენი განწყობა ამ პარტიაში შეიძლება. რა თქმა უნდა, იმ პარტიდან დაუბრუნდი ჟურნალისტიკას. მე არ წავსულ ვარ არსა ჟურნალისტიკაში ვარ. მაგრამ აი ეს გეგმავ კიდეც. დაუბრუნდი. მაგრამ ძალიან კაი თუ გამოგუშვა იმ პარტიაში. ეს ბიჭი აკეთებს ესა მე მგონი გრინ კოქტეილი. ძალიან მაგარი. რა იცი, აბა რა არის? გრინ კოქტეილი. აა, კარგი. მე წამოღებული მაქვს ზვიგენისთვის ის სასტველი. როგორც კი ზვიგენს დავინახო, მაშინაც უსტვენ და ზვიგენი გარბის კუდა მოძუებული. შენადა ესე რა ქვია, ზვიგენს უცბად ყურთრო. მოძუებული ზვიგენი. ეგ გამანურო შეიძლება? მიხდება? რას ნიშნავს? მეც მინდა რამე ვთქვა. ეგერ მიხდება? ეგერი მიხდება? ძალიან კარგი. მე მაინტერესებს ყრუ ზვიგენი რო შეხვდეს, მე რა გავაკეთე. აბა, ჩვენ ჯაბოსულა. ყრუ ზვიგენი. კაცო, მწვანე კოქტეილი თქოდა, რა უცნაური ფერები მოგიტანეს. რა კაია. გამიმარჯოს. არ მეტყობა, ეხა თბილისთან რო ვარ ჩამოსული, ეგვიპტეში ესე ჩაცმულს ადამიანს თუ ნახავ, შემილე აი თავი მოიჭრა. საქმე რაში, ეჭი რატო გაცვიეს, აბა თქვი. იმიტომ რომ თქვენ მითხარით, როცა მე დაგისვით კითხვა, რომ როგორ ჩავიცვათქო, თქვენ მითხარით, რომ შენი ტრადიციული ფორმა და შენი ტრადიციული ფორმა იყო ეს. არა, ჩვენ არ ვიცოდით, რომ ბასეინთან მიგნებით. არა, სად მოვიდოდით, ყوار ვიცოდით. ჩვენ ვიცოდით, რომ შოუზე მივდივართ, შოუ. მე რა თქვენი ბრალი არა მემაცია, ეხა საკრებულოს ფორმა. ახალგაზრდა ადამიანისთვის თვალი მოგიკრავთ აქ ვინმე? არა. მარტო ჩვენა ვართ ახალგაზრდა. თქვენ ყველაზე ახალგაზრდა და მომხიბლავი. ოთხი ვარ ძალიან ახალგაზრდა. ოღონდ შეფხოში ქარაფშულად გვათქვენ ამბილად. რამდენ ფულს ხარჯავს სოლარიუმში? რამდენ ფულს? რო დაიანგარიშო, აი რასაც სოლარიუმში ვხარჯავ ფულს, სამი დღე აქ რო გავატარო, აი ისეთი მზაგარი მექნება, ისეთ ნამზეური, რომ ფეიზელი მეყოლთ. აი ახლა თუ გინდა დამაკვირდი რა ფერი ვარ, ესაა სოლარიუმი. ახლა რო გავა რამდენიმე დღე, ახლა ორი მზის მერე ნახეთ. იგა მარტო მაგაზე ხო არ არის, არა? სოლარიუმში გამოდიხარ, შედიხარ, იხთი წები, მე ისე გიცნობ და გამოდიხარ. აი გამოდიხარ, ეს ფაერი მიტრიალებს მე რა უნდა ეს არ მოიდგინეთ ისე სხვა რაღაცა კაცებს დაანებე ეს თავი დაანებე კაცებს თავი ჩემს ირგვლივ დაანებე და ბოლო ხანი მოვიდა მოგწონს არაბი კაცები არაბი არ იყო ის კაცი ფოტოშორი სიმპატიურები არა მაგრამ ეგ იგი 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 დაანებე ევროპელი იყო სტოკჰოლმიდან იყო ჩამოსული არ არის გენ როსტო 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 ნახე როსტო ჩირო ქართელ კაცებს უფრო кай კაცები არ არის არც. აი ჩამოვედით, გაგიჟებულები ვარ. რა თქმა უნდა, რაში მაინტერესებს ეს ვიდეანი გავხდა. მოდი, გაგიდიხარ, არ დაგხტოვო როსტო, ძვირფასო. ჩასტა. აა, გავჩურავდა მო. როსტო, რა მაგა ხოვანი, ჩვენ გავიხადოთ. სუფიხებით წამოვიდეთ, არა? ვიშობი არეთ ესე. როგორც გამოვედით საშუალო? აი მე მართლა გეკითხები ხა იდეები მითხარი, რა იდეები გინდა მითხარი? იდეები ყველაზე პრაგმატული იდეა არის ის რომ წავიდეთ და გამოვიდეთ. გამოვიდეთ. ყველაზე პრაგმატული ეგ არის. Thank you.
იმას გონია რომ რამე აცვია? ვის? აი მიმარ ხალხს, რომ წამოწული როა იფერხე და. და პრინციპში როგორ რა უნდა ეცას? საცურაო კოსტიუმი მაინც მინიმუმი. აბა რა. არაცვია? ნუ. არის ეს შიშელია სულ. ეგე ფელტაზე უნდა რომ მიიღო ზაგარი. რატო? მაშინ ნუდისტების პლაჟზე უნდა წავიდეს და არა შეგაწუხოს ჩვენ. დაგინდა მაგერი ფეხები აქვს. ელემენტარული ძილობის ამბავე მეტი არაფერი და არა ბიუსტი უნდა რომ შავგრამანი ქონდეს. როგორ შეიძლება მე რე გამბავი აქვს მაგის გარდა სხვა ფაქტის ხო? კი, მაგრამ ნახე, გადასარევი მკერდი აქვს, გადასარევი ფეხები აქვს და ნუ ამის დემონსტრირება სახდეს, რა უჩი. მაშინ ქალაქში აციაროს თავის. ო, ნუ იცი თქვენ ეს თბილისური რაღაცეები. რა შუაშია და გამოაჩინოს რა? აბა რა შუაშია? მოგ არ მოგწონს? თბილისი და ეს რა ქვია? თბილელია. ძალიან ლამაზი სხეული აქვს და ძალიან მომ. აი მამაკაცის ნახე. მაშინ ქუჩა. სად არის მამაკაცი? შე კაცებს უკეთ. კაცებს ათვალიერე? ბაბაში მეგრელს გვაქვს. რა შენ კაცებს ათვალიერე? რომელი არ გამაგიოთეთე? არა, რატომ ჩავდეთ? მოიცა, კაცები გაანებე ცოტა ხანი კაცებს თავი. ეს არაბი ქალები რა ბედნიერები არიან, ახეული რო აქვს ამ ჩადრეც სახე და თავი. ბოტექსის ეკონომია, წარმოიდგინე. მე კიდე ზღვაზე რომ მივდივარ ან ესეთ ადგილას, წინასწარ უნდა გავიკეთო რაღაც. Thank you very much. უბედნიერესები არიან ეს არაბი ქალები. არ გინდა ეგრე იყო? იცირა რომ ძალიან ხო იცი რომ ძალიან ინახავს სახისკანს ეგ ჩადრი და არსად არ წერია იმაში რა ქვიან ციგნებში არ წერია გვითხარი ციგნებში დონეში არსად არ წერია რომ ხალმა უნდა იაროს პირახმეულმა ამათ მოწონთ ეგ ამბავი ერთი ძალიან საინტერესო ხდებიან კაცებს ტიტული რო დადეს გალი არ აინტერესებს მე რა კაც როგორია ის ინამდვილეში მართალი ხარ გენა ო გიждები აქ თქვენ თეორიებზე ეს რაღაც აკვიატება არაფერი აკვიატება თუ დაინახავს კაცი გახდილ ქას აღარაი რატო არა მე ვთქვი სულ სხვა რამე ეს ჩადრი მეთქი ბოტექსის ეკონომიას აკეთებს და მაგიტომ მომწონს თორე რომ მომკლა ჩადრით ვერ ვივლი. ოტექსის ეკონომია. ჩვენ რა უნდა ვიაროთ? ჩვენ არ უნდა ვიაროთ ქართველები. ჩვენ ხო ქართველები ვარ. არა, საყვარო, მთელი ცხოვრება ვიბრძოდით სწორედ იმისთვის, რომ ჩადრით არ გვიაროთ, თორე იყო დრო, როდესაც ქართველი ქალებიცაც აიძულებდნენ ჩადრით იაროთ. ხო და დადექით მაშინ და იკეთეთ ბოტექსი და იყავით. არ ჯობია ჩადრი გეფარო შენი ქმრის გარდა ვერავინ ვერ დაგინახა. ბოტექსსაც გავიკეთებ, ჩადსაც დავიხურავ და ყველაფერს გავიკეთებ. ინტერესო რა არის? იცით ჩვენ 4 ქალი რო შევიკრიბე და არცეც რო ხმარი არ არის. რა გვინდა? არ არის ორიგინალური. რა საჭიროა? რა გვინდა ხმარი? ჩემი ხმარი მაგალითად გარდაიცვალა. შენი ინგა? ნუ მე ჯერ გავშორდი და მე გარდაიცვალა, ნუ. აა გარდაიცვალა. ხო, კაცებზე ლაპარაკი არ გაგა. მე არ მყოლია არასდროს, ხმარი და არც არის საჭირო. რა ლაპარაკი? სულ აჭირდება. თქვენი აზრი იგივეა. უკაცრავად, მე ვერ მომისმინე რა ძალიან. ანული აბოს, არ არის საჭირო ხმარი ყავდესო. გააჩნია ხმარს კაცო, ზოგიერთი დოდოშკა დენაცვალე, ჩამოიხურე ეს მოიხსენი ეს ციგნი, ხო ხედავ გიფარავს იმას ზეს და ჩამოიხურე. აქ მაიც დაისვენე ციგნების გარეშე. ნუ შეგჭამე ქალო. საინტერესო თემებზე ჭარაობ. კარგად ისვენებთ? ძალიან, გაბედა, ზღაპარში ვარ, ზღაპარში. ძლივს არ მეღირს, ე? ჭარაობენ. ჩადეს კუბოში, ვიღაც ძალიან მაგარ ტანზე იდგა ქალი და რატოაცია ძალიან მოხტილი კუპალნიკი. რა არის ბარემში შე მაიარ ტიპური თბილისური ამბავი მე ხო თან შეგიშით უბრალოდ მინდა გითხრათ რომ დრო გვაქვს სულ რაღაც 3 საათი დია 3 საათში უნდა წავიდეთ ქალაქის დასათვალი არაბო ვა რა კაი 3 საათი აქ უნდა ვიშხდე სადაც თქვენ გსურთ უბრალოდ 3 საათში შევიკრიბეთ ლობიში კი ბატონო არის არის უფროსო არის ერთში არიან და ერთში გენა ძალე მოიცა მამი გენა ძალე
ხარ? დასაკეთებ, აკა ხა. ვიცანებ ხო? შენ როგორ გამიხარდა? მარტო ხა? არა, გოგოებთან ერთად. ჩვენ ანუკა შოუში წამოვედი, აბა. რა კარგია, როგორ გამიხარდა? ისე ვიქნდეთ მოსინედაში, თან გადაღება გვაქვს, გადასარევე. ჩამოდი რა ჩვენთან. ეს იცით ვინ არის? გოგოებო. ია ფერაძი შვილი მარიკუნა მოდით ახლა. გაიცადე. როგორ ჯანდები? ალამაზო გენათ მოლე, ალამაზე ხა. როგორ იცოცხლება ახლა შეხვდით ერთმანეთს? ეხა ჩვენ გვექნება ფარჩი. ხო. ინტერკონტინენტალში ცხოვრობთ. თაბაში. და ჩამოდი რა გეხვეწე. ძალიან მაგარი. დან მოვიწყინეთ ვეთქო ჩემ გოგოებს და აუგონებს კი ნანუკა შოუში ვარ ხო ხა და გავიწყდეს და იქ მოდი კი რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა ეს აქ იყიდე ჯინჯილები სულ ყველაფერი აქ ვიყიდე შეყვარებული ხო არ ეკავ შეყვარებული წამოყვარე არა აას ხა შეყვარებული მაშ მაშ აას ხა ვა თარა ბიჭია რომ ძოვე ენა ძალე შენა ესე ძალიან კარგად გამოიყურები მე ხო ძალიან არა დადაბედი არა საერთოდ მეცინება ხომ ერო ჩამობს ამბობე რომ ძლიერი ქალის ეშინია არც ერთი კაცი რომელიც შენამდე არ ეშინია რაში გამოიხატა აი რა რატო ეშინია შენ დაჯექი ახლა მოდი ახლა მოდი კიდენ ჩამორდა თქვა აი ამ ფორმის თქვა დავისის ლაპარაკო $50. ეს გააფერისტებულა. როსტო გააფერისტებულა. რო უყვები ხოლმე ის რაღაც ხუმრობებს, რაღაც ერთის და ძალიან უხარ. ხედავ თვალებში რომ უხარია ძალიან. ხა დავიღალე მთელი დღე. მე თო გამძიმე დღე იყო. რატო არ მითხარი ესეთი ადგილი თუ იცოდი? მეც ვიდი დავიღალე და ვიარე მოვაგენდე დავჯექი რა მაგარია. Ti yes maybe tea without sugar. Yes. Thank you. გაშვები. და ერთი თუჩე მოყვა ეგრევე. ეგრევე გავგიჟდი, ესე იგი ძლივს გამოვედი აქამდე. რა მაგარი ადგილი. ძალიან დავიღალე დღეს, გავგიჟდი. მე ძალიან დავიღალე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი დღე იყო, ისეთი აქტიური და საქართველოსში მეგონა, ხო იცი თავი? ძალიან აქტიური და ძალიან ისეთი დატვირთული დღე და ნახე, დამხატეს. გალამაზია მანახე. ეს სულ არის მარადიულია თუ არა გადავახო. აუ მეც მინდა მანახე. ძალამაზი. შენ უბრალოდ ხერხ მდგომარებას ჩავარდები საკრებულოში, ამით ვერ მიხვდა. შენ საკრებულოში რომ მივიდე, ესე ხელს რო ავწევ იმას რაღაც, ციტყვა მოთქმევინე და უცბად ესე რო აიწევა, შეხედე. Ну, მე უმრავლესობას ხმიდან ვერ ამოხალდა, გიჩვენი არა. არ მელაპარაკო ეხა უმრავლესობაზე თავი დამონები, როგორ? როგორ ისვენებ მითხარი? ძალიან მაგარია.
რაც არ უნდა თქვას ნანუკა ჟორჟოლიანმა, ყველაფერზე ვიტყვი, რა მართალია ჟორჟოლიანი, იმიტომ მაგრამ პირობას დებ საჯაროდ რომ მხოლოდ კარგს ვიტყვი. არა, მე კიდე პირობას ვდებ, რომ ცუდიც რო თქვა, მაინც ვიტყვი, რომ მართალია თქო, იმიტომ რომ აი რაც კი დავიღალე არჩევნებიდან მოყოლებული, ყველაფერი უცბად ხო იცი, წავიდა რაღაცა ნისლებთან ერთად, ღრუბლებთან ერთად და ძალიან მაგა, მე მინა რომ მადლობა გადაგიხადო, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ინტერკონტინენტალს მადლობა. მაგრამ ინტერკონტინენტალს მადლობა, ნანუკა ჟორჟოლიანს მადლობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო იდეა მომივიდა ახლა, კი არ ტიპობდა, იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ძალიან დიდი მადლობა, რომ მართლა ძალიან საინტერესო იდეები მომივიდა ისეთი, რასაც აუცილებლად განვახორციელებ. რა ხდება პირად ცხოვრებაში? არაფერი, ახლა მაგ ყველაზე პასიური პერიოდი. დიდი ხანი. რაღაცები ხდებოდა. არა, დიდი ხანი არა. რამდენიმე თვეა. პირველად გეუნები. მე ხო იცი რა მაგი. საინტერესოა მანამდე ვინც იყო? ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო უბრალოდ. არ ვიცი, რაღაცა სხვადასხვა სფერო სამბავი იყო. მე ვფიქრობ, რომ მეც მინდა ეს მომენტი, რომ უფრო კომფორტულად ვიგრძნო თავი. მოგიტანენ ახლა. თუ მაგიჟებდა ხომ რა იცი, რომ რაღაცა ერთი ამბავი აკვირატებული და ყველა გაიცემაში თუ რაღაცა ინტერესებს ის ამბავი ძალიან. ხო, სანამ მიხვდე გეკითხე. არა, არა, ეხლა ხდება მე ის ეს მომენტი. არა, ეხლა არაფერი არ ხდება, ცოტა ხნის გეტყვი ხო. ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი. არა, ჯერ თებერვალი. Ну, 1-4 თვეა დავთავ. შენ დაამთავრე თუ იმან. მე რატო? რაღაცები ვერ აიწყო რა, აი ტრადიციულად, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ იმისთვის რომ რაღაცები აეწყოს, საერთო ინტერესი უნდა იყოს რა. როცა შენ ხარ სულიად სხვა სფეროში, აი დაუშვოთ შენ ხარ კულინარიით გატაცებული და აკეთებ რაღაცებს და ის ვინ არის? Ну, არ არის პოლიტიკოსი და არ შეხება რა საერთო. მაგრამ აი ვინ არის? არც პოლიტიკოსი, არც ბიზნესმენი, არა, არა, არა. არც ექიმი, არაფერი არ არის. არც მომღერალი. არც მომ. ჩაულებრივი ადამიანია. უშევარია. ეხლა პრაქტიკულად უშევარია, ხო? მაშინ თერმოსასვლელი გახდება ისევე. არა, შეინჭირი, მე არ შემიძლია. ეხლა დასასაქმებლად პირადი ურთიერთობები არა. იცი რა, მართლა ვფიქრობ, რომ რაღაც როა ეწყოს. აი ძალიან მაგარი რომ გამოვიდეს ურთიერთობა კაცსა და ქალს შორის, საერთო უნდა იყოს ინტერესი. თუნდაც ის რომ მე რომ მივალ სახში და ვეთქვი რომ შემჭამეს და აღარ შემილია და რაღაცა რაღაცას მოუხვები, ხო? იმან უნდა გაიგოს რაზე ვლაპარაკობ რა, როცა სასწუხობ და როცა მაგას ამბობ. არა ინტერესი. ა ვერ ხდება. და მე რომ მივხვდი რომ მართლა არ შეიძლება რომ სხვადასხვა რაღაც განზომილებაში იცხოვროთ. მე სოციალობდი რომ ანუ მე ესე ტიპ ქალები ხო იცი, მე კი არა, შენც ალბათ ესეთი ხარ და ყველა ქალი რომ აი რაღაცა კაცი რომ გეუბნება თითქოს ყველაფერი გაინტერესებს მისი და აი ნუ რაღაც ხოლმე შემთხვევაში ხა მეტნაკლებად რაღაცებში გარკვეული ვარ და ჩემი როცა არ აინტერესებთ ან არესმით ხოლმე მე მაგარი ცუდი. კაც რატო უნდა შეუყვარდეს ინგა გრიგოლია? რისკამო. ვაუ. მე მიფიქრი ამაზე გავიჭედე. არ ვიცი, აბა რატო? არ ვიცი, ვერ მივიღე პასუხი. ეხა თუ კაცი იმიტომ შეუყვარდება ინგა გრიგოლია, რომ თუ ტელევიზორში ხედავს და რაღაც ფეისი რაღაცა პოპულარს. არა, არა, ეს არაა ცუდი. ჩემთვის ესეც მისაღებია, რატომაც არა. შეიძლება შენთვის კაცი ან ქალი გახდეს საოცნებო ეკრანიდან, რატომაც არა. და მე ძალიან ბევრი ჩემი თაყვანის მცემლისგან გამიგია, რომ აი ეთერში რო ხედავდი, ანუ ხედავ, ანუ აკედა. არ ვიცი რა, ალბათ უფრო მე ეკრანიდან. მოდი პირდაპირ გეტყვი. შენ ხარ ძალიან ძლიერი, გაქვს საოცარი ენერგეტიკა. კიდევ იმის გარდა რომ ძლიერი ქალი ხარ, როგორ გქონი ამით აფრთხობ? სულ მეცინება ხომ მე როცა ამბობენ რომ ძლიერი ქალის ეშინია. არც ერთი კაცი რომელიც შენამდე არ ეშინიათ, რაში გამოიხატეს? აი რა, რატო ეშინია? ხდება მათი დაჩრდილვა. ვითი არის უფასონების კომპლექსი აქვს მამაკაცებს და როგორც კი ხედავენ რომ ქალი არის ძლიერი და ის მის ფრთას ფრთის ქვეშ შედის. არიან კაცები რომლებიც უფრთხიან, არიან კაცები რომლებიც არ უფრთხიან და პირიქით ძლიერი ქალები მოსწონს. არასრულფასოვანი მამაკაცი ჩემს ცხოვრებაში არ ყოფილა. ამას გეუბნები გულწრფელად. კაცი თუ არაა ლიდერი ნებისმიერ იმ სფეროში, აი ექიმია, ექიმი უნდა იყოს, პოლიტიკოსია, პოლიტიკის ლიდერი უნდა იყოს, ქუჩაშია, ქუჩის ლიდერი უნდა იყოს, ანუ სპორტშია, სპორტის ლიდერი უნდა იყოს და ასე შემდეგ, მომღერალია, ესტრადის ლიდერი. თუ არ არის შემდგარი, არასრულფასოვანი კაცი მართლა არ ვაჭარბებ, არ ყოფილა ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ არ მომწონს ესეთი კაცები. მარტივია, შენ ხარ ინგა გრიგოლია და გირეკავ რომ გამო რა ყავა დავლიო და შენ რომ მიპასუხებ რომ ეხავარ ჯანდაცვის კომისიის ხდომაზე,
აუ თავი დამანებე რა, შეიძლება სამჯერ რომ მოგიმესჯო, მეოთხეჯერ ეს გიქხა რომ კაი იჯექი ინგა რა. აი ეს თემა რა, თუ შენ და ის არ ხარ და ეს სფეროს წარმომადგენლები, აი დამეთანხმე. არ მეთანხმე საკრებულოში მოძებნი იმეს გადავირიე. არა რა საკრებულო. აი ამას გულწრფელად ვაღიარე, პირდაპირ ვამბობ საკრებულოში არ არსებობს ინტერესის ობიექტი ჩემი პირადი ცხოვრების. ამას გულწრფელად ვიო. არ გეწყინოთ ახლა ყველა ძალიან ბევრი ანუ ადამიანია ძალიან კაი, მაგრამ ნუ ახლა ჩემცა. სამხრივად ყარებია. კი როგორ არა ძალიან თამხრენ ყარებია, აი ძალიან ძალიან ღრმა ბავშვობაში ოღონ ძალიან ყარებია. მე რა თამხრევი სიყვარული აღარ მქონია, იმიტომ რომ სიყვარული მაინც მგონია რომ ეს ურთიერთობიდან მოდის რა, ესე რომ შეხედავ რაღაც ღრუბლებში პორტრეტი დაინახო და ვიღაცაზე დაეცე, მე ესეთი რომანტიული გატაცებები არ მქონია. ძირითადად ყველა თუ კი ვინმე მომწონებია, რაღაც ინტერესი გამჩენია ან შემყარებია, ხანგრძლივი ურთიერთობის მერე იბადება. შენით დაგიწყე ურთიერთობა? არა. მაგრამ ჩემით ბევრი მიწვალია შენარჩუნებისთვის. ძალიან წარმატებული ხარ კარიერის თვალსაზრისით, ერთ-ერთი ისეთი ჟურნალისტი ხარ, დღემდე ჟურნალისტთა საცერდები და მოკეთ ამაზე არ ვისაუბრებ მე, მაგრამ თითქმის ვერ გაგიმართლა პირად ცხოვრებაში. ხო, რატო? ეგ კითხვა მაქვს მე. რატო შენ ძალიან წარმატებული ჟურნალისტი ხარ? და შენ გაგიმართლა პირად ცხოვრებაში? ანუ მე იმას არ ვიზიარებ, რომ თუ შენ ხარ სამსახურში წარმატებული, წარუმატებელი უნდა. ბევრი წარმატებული ადამიანი ვიცი, რომელსაც მიღწევ აქ რაღაცა, როგორ გონია რა გიშლის ხელს. იცი რა, არ ვიცი. არფე ბედია რა, მე მჯერა ძალიან ჩვეულებრივად რაღაცა ბედის წერის. იქნებ რაღაც არის ისიც, რაც უნდა შეცვალო. არ ვიცი რა, სულ მეგონა მთელი ერთი 5-10 წლის განმავლობაში რომ ეს იყო წონის პრობლემა. გესმის? მართლა გულწრფელად ვამბობ. მართლა სულ მეგონა რომ აი პირად ცხოვრებაში, იმიტომ არ გიმართლებს რომ შენ ხარ დაუშვათ 5 კილოთი უფრო მეტი ვიდრე უნდა იყო და მთელი ცხოვრება ამდენ. მე ერთ დღესაც გავიღუძე და ვიყავი ჩონჩხი, ჩემი შვილი მეუბნებოდა რომ ძალიან დიდი თავი გაქვს და აღარ გიხდებაო რა და აღარ გახდეო. აი მართლა ანუ ერთი პერიოდი ვაბრალებდი რომ ეს იყო წონა, აღმოჩნდა რომ წონა არაფერ შუაშია. მეორე პერიოდში ვფიქრობდი რომ რაღაცა კორექტირება ხო და აი ყველაფერი, ანუ მე ფიზიკური რაღაცებით ანანებინე. ხო, მაგრამ ნუ ეს წარსულია, გეხვეწები, არაფერ შუაში არ არის. შენ შეიძლება იყო, იცი რას გეთქვი, ერთხელ ვიყავი 99 კილო ჩემ ცხოვრებაში და ყველაზე ბედნიერი ვიყავი მაშინ რა. აი სისულელია, ყველას უნდა მოუხადო ბოდიში, ყველა მძიმე წონიან კაცს, ვისაც კი ოდესმე წაუკითხავს ან მოусმენია ჩემთვის, რომ თურმე დიეტა არის ძალიან ბევრი რამის განმსაზღვრელი. არა. შეიძლება მოიკლა თავი დიეტებით, მოიკლა თავი რაღაც კორექციები, იკეთო ფანტასტიკური ვარცხნილობა, კონდეს ფანტასტიკური მაკიაჟი და არა ნული. და 99 კილო რო ვიყავი, აი ახლა 29 წლის ასაკში ვამბობ, ყველაზე ბედნიერი ვიყავი მაშინ და რა სისულელი. ვიყავი 99 კილო. ვიყავი პირველ ახზე მოამბერო დავიწყე 24 საათზე. არ იცი, შენი რეჟისორი, რომელიც მაშინ იყო ჩემი რეჟისორი, მიკძალოდა წითელი პიჯაკის ჩაცმას. მეუბნებოდა რომ არ ჩაიცავდა, რატო თქოდა, გვერდიდანო ვერ გიღებო, უხერხულიაო და ანუ მაშინ ვიყავი ოღონ ძალიან სასაცილო ისა, რომ მაშინ ვიყავი ყველაზე ბედნიერი, ანუ მამაკაცთან ურთიერთობ პირად რაღაცებს გულისხმობ თორე ხა კარიერის თვალსაზრისით ეხლა გაცილებით უფრო კარგად ვარ. ამ წუთას იცი რა ხდება? მე რო ვარ ეგვიპტეში, ტელეფონი მაქვს გამორთული. გილობი თო მარიამს ველაპარაკები ხო, მე ეს იმას ნიშნავს რომ არის ნოლი. მეტი ინტერესი არ არსებობს. სამსახურში იციან რომ მე ვარ აქ. მე ვარ ის ადამიანი რომელსაც პირად ცხოვრება თუ მაქვს ნოლზე, ვერ ვაკეთებ საქმეს. ხო, მე ვარ ეს. მე ვარ პირად ცხოვრებაზე დამოკიდებული. აა ბედნიერი ხარ? კი, ბედნიერი ვარ. ყველაფერი გაქვს რაც კი. არა, ყველაფერი არავის არ აქვს. არა, არას ბანალური კითხვა და არა, არ მაქვს ყველაფერი. ბედნიერი ხარ თუ არა? აა, ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ, რაღაცები არის, რაც გული შეიძლება გაქვს დაწყვეტილი, რაღაცები არის, რაც ძალიანაც არ ქსიამონებს, მაგრამ ეხა ტელეფონს რო გამორთავ ეგვიპტეში, იმიტომ კი არა, რომ არ იჭერს, ან ვერ გადაიხდი, აი გამორთავ, იმიტომ რომ არავის არ ელოდები. ეს უკვე რაღაცაზე მეტყველებს, რომ შეიძლება დაუშვათ რაღაცა დოზით რაღაცები გაკლია, მაგრამ ეს არაა უბედურება, არის ჩვეულებრივი ცხოვრება. მე ვარ იცილითი ბედნიერი, რომ ზუსტად ვიცი ხოლმე, რომ ერთი როცა მთავრდება, იწყება ცოტა ხანში მეორე ეტაპი ცხოვრების, მესამე და ეგა ბედნიერების ძიება. ვერ ვიტან მორალს, როცა კითხულობ, რომ აუცილებლად ეს უნდა იყოს ერთხელ, ერთხელ და ის ერთადერთი უნდა იყოს პიკი და გასულაც არა, ესა ძიება. პირადი ცხოვრებაც არის ზუსტად იგივე ძიება და კიდე იცი რა არის, რომ მე
ჩემო ცხოვრება მასწავლა რა, როცა ერთი რაღაც მთავდება ეტაპი შენს ცხოვრებაში, სამსახურშიც, პირად ურთიერთობაშიც, აუცილებლად ცოტახანში მოდის მეორე. აი ზუსტად ვიცი რომ მოვა. ძალიან გულწრფელი ვარ, გეტყვი პირადი ჩემი არჩევანი, გავაკეთე. აი თუნდაც ბოლო ისტორიაზე რაც გელაპარაკები, არა პოპულარულ ადამიანზე. დაუშვათ არ შემირჩევია მამაკაცი იმნიშნით, რომ ის უნდა ყოფილიყო მაინდა მაინც ფეისი და საერთოდ ვეღარ ვიტანამ ფეისებს და დავიღალე ამ პოპულარული რაღაცები და ესესია თუ არა რომ უნდა. ძალიან კარგი და ძალიან ჩვეულებრივი მარტივია. თუმცა სიყვარული არ გარჩევენებს, სიყვარულს თვითონ მოყავს ადამიანი და ფეისი თუ არა მასა. გეთანხმები, მაგრამ არის მეორე, ჩვენ ირჩევისთან შეგიძლია დაიწყო ურთიერთობა. რამდენი შანსი ერთობა იწება და აღმოაჩენ რომ ეს არის. ხო, ნუ ეხა თუ კი მეხი დაგეცემა და რაღაცა შოკი დაგემართება, ჩემი მიმართულებით მე აღმოვაჩინე რომ მე ვარ გაცილებით უფრო კომფორტულად, როდესაც მე მაქვს ურთიერთობა არა პოპულარულ, ნაკლებად პოპულარულ, არა ფეის ადამიანთან. ის გეყოფა რომ შენ ხარ ყურადღების ცენტრში. ისიც უბედურია რომ შენ ხარ ეხა გრიგოლია და კიდე იმაზე დრო დაემატება რომ ის კიდე ვიღაცაა და ნუ კატასტროფაა. იცი რა არის? მე მივხვდი რომ ჩემი არჩევანი რამდენჯერ რაც არ უნდა გავაკეთო, ეს არ იქნება. ძალიან ფეისი, ძალიან პოპულარული. თუმცა არავინ არ თქვას მე ხი დაგეცემა. ვიცი, მე ხი დაგეცემა. ეხა, არ დამეცემა ეს მე ხი დავიჭე. 40 წლის გავხდები მალე. მე ხს ვერ იჭერ. არა, ვიჭერ. არა, დავიჭერ, გამოცდილი დავნიძლავდე. დავნიძლავდე. რომ მე ხს ვერ დაიჭერ. დავიჭერ. მე შენ შეგხვდები, როდესაც ვერ დაიჭერ. კარგი, ნახოთ, რაზე დავნიძლავდე. ერთ სურვილზე. კარგი, ერთ სურვილზე და ღია თქვათ მე რა სურვილი იყო და როგორ. მე ვიცი უკვე ჩემი ემოციის კონტროლი. Facebook-ზე წერენ და ზოგადად სხვადასხვა ინტერნეტ საშუალებებში წერენ, რომ აი შენ რატო არასოდეს არსაუბრო პირაცხოვრებაზე? მე არ მიმეჩნია სწორად საკუთარ პირაცხოვრებაზე საკუთარ გადაცემაში საუბარი. ხო, თუმცა შენს მიმართ ძალიან ბევრი კითხვა არის ალბათ, რომელსაც ციამონები დაგისვამდა ყველა. ერთი წამით, მე ვამბობ, რომ დღეს ინგა გრიგოლია რომ ეთერში ყოფილიყო, მე დიდი სამონებით გაგესაუბრებოდი შენ ამაზე. პირაცხოვრებაზე? ხო, გიპასუხებდი რამდენიმე კითხვაზე. ამიტომ ჩვენ ბოლო შეხვედრა გვექნება გამგზავრებამდე და შენ შეგიძლია დაბრუნდე ჟურნალისტიკაში? დაწავსულარ არსად, მინდა გითხრა, მე ვარ ისევ ჟურნალისტიკაში. აი ეხლა იმას შენს რეჟისორს ეკითხებოდნენ, მე მგონი თუ ოპერატორს, რომ ვინ არისო და იმანაც უთხარო ჟურნალისტიო, არავის არ ახსოვს რა როჟა. ხო? სწორედ ამიტომ გამგზავრებამდე წინ ჩვენ გვექნება ვახშამი და ამ ვახშამზე შენ შეგიძლია არ თლიანად ვერ დაუთმობ გადაცემას, მაგრამ რამდენიმე კითხვა დამისვა, რომელზეც ფიქრობ, რომ საზოგადოებას პასუხი აქვს. და შენ ხარ მზადრო გამცე პასუხი? მე ვარ მზადრო და მე მინდა თან მაყურებელმა ნახოს რამდენად გულწრფელი ვარ რაღაცაში. Ну, აი ჟორჟოლიანი არის თავის ჩვეულ ფორმაში, ეს მაგარი ინტრიგა. თუ შენ ხარ მზად, მაშინ მე ავირჩევ რამე სამ კითხვას, მოვილაპარაკოთ, რომელსაც აი ამ მოგზაურობის ბოლოს მე შენ დაგისვამ და შენ იქნები იმედია გულწრფელი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ხარ ძალიან გულწრფელი რესპონდენტი თუ მაინდა. ხო, ის როგორია ეს ამ ობიექტის აქ ერთი საოცარი გრძნობა, პულსაციას გრძნობს მაყურებელი, ხარ თუ არ ხარ გულწრფელი? ხო, მართალი ხარ. ძალიან საინტერესოა, მაგარი ინტრიგა ასე რომ მე დაუბრუნდები ჟურნალისტიკაში სამი კითხვით, მაგრამ მერე რა, რაიცი წირა არის. ეგვიპტეში გრძელდება ბუნებრივია ინტერკონტინენტალმა როგორც მასპინძელმა და მე როგორც გიდმა ვერ დავუშვირომ ჩვენ სტუმრებს ეს ყველაფერი უდაბნო თავის პირამიდებით არენახათ. წინ საოცარი მოგზაურობა გველის, მიუხედავად იმისა რომ მე ვფიქრობ ბევრი საინტერესო რამ ნახეთ, არანაკლებ საინტერესო იქნება ის რაც აქ მოხდება, ამიტომ ამას უნდა უყუროთ. რაც დალამაზია ძალამ მომდებო გამომდექი ალიეთ არ გვინდა რა იწვნენ ფარაონები ჩვენ გავისეირნოთ გინდა ნანული წამომგარი ფარაონი კი ინტერესო ხელები ჩამოვარდათ ახლა ფარა გაგიჟებული რა არა არა ამიტომ როგორი იცი რა ისე დაღალ ფეხზე ვეღარ ვიგებ. აგერ არის აკლემები და ჩავდეთ რა. აბა რა
ფეხითვია რო თამუდაბნოში გაცო. მაგრამ უნდა დაძე. არა, ამას ჩავეხუტები ამ კაც მეტი საქმე არაფერი არა. მაგ ფეხითვიანი მემეზა. მოდიო. აგინა გადმომაგდოს მირჩევნია ვიდრე ამას ჩევეხუტო. ვაი მე. მიშველე. შეთაჯიქი ახა. ალა ალა ხბიბი. მოდი ახა, მოდი. აა, კაცი ვიშოვე. მე აკლენდი ვიშოვე. დოდოშკა, როგორ ახა? არ ვიცი ახა ორ წუთში როგორ ვიქნები შენ? აა, ისეა, გაშოთი მე. ვაიბე, ვაიბე, ვაიბე. ნაპოლეონმა დაინახა ეს საოცრება შეძახა 40 საუკუნე გიყურებს ამ სიმღერას აებიათ გადატანილი აი ეს პირამიდები აღშენებული ამისაც დაიცვან ფარაონების სიმშვიდე სიყნარე მაგრამ ამახო გაახურა რა ეს არანაირ შეაწუხოს ისინი არასოდეს მათი სული ფარაონსაც ეწოდებოდა კა არის ლეგენდა იმ შესახებ თვითონ თვითონ ჩამოვარდა თქვა აი ამ ფორმის თქვა ვერ ხან აკლენებს ესაუბრები, ხან ცენებს ესაუბრები. ათე ახალები არ გამოვა, ათე ინტერესი თქვა. $1 Egyptian 5 Egyptian okay 4 for 20 oh okay no, Egyptian 5 no. no 10 pound no no okay 5 5 $1 $1 okay US dollar or US dollar $1 no rosto agdai temno show baro yes oh Not good, not good. Oh, it's not $1. This is $1. It's not $1. $1 is small. $1. Big one. Yeah, $1. What? I'll be here. This is small, small. You need big, big. You need big. It's $50, $50. $50, $50. It's gaperistebula. Rosto gaperistebula. خناتي دحمه رنناتي دحمه باين عليه ده الساس حد يقول له حاجه ده يا ساقل انت ده ايه المغزى منه ده ايه الصنف الزفت ده اللي جاي منه ده ابطال نانولي مارتو ايميتو غيردا ეგვიპტეში წამოსო რომ თქვენგან ამეღო ეს ინტერვიუ იმიტომ რომ მე არ მახსოვს პრეცედენტი როდესაც თქვენ შოუში საუბრობთ ისეთ თემებზე აი ცხოვრებისეულ თემებზე ყოფილი მსგავსი რა არა, ამიტომ არ მიყვარს. რატომ?
არ მეყვარს, იმიტომ რომ რაღაც რო გეკითხებიან, ეხლა შეყვარებული ყავდა, საყვარელი ყავდა, ქმარი ყავდა, დასაჭირო ამაზე ლაპარაკი. არ მეყვარს. და ფაქტია გეყოლებოდათ. აუცილებლად, აბა როგორ. ვიზე არ მივდივარ ამ ქვეყნიდან. სიყვარული მიმაქვს. ადამიან, რომელსაც ეძახით შვილს. მაინტერესებს ვინ არის ის, იმიტომ რომ მე ძალიან დიდხანს მეგონა რომ ის თქვენი შვილი იყო. ეს არის ჩემი დიშვილი. მე გადამეთვალა და ძალიან პატარა დარჩა ბიჭი შვილი და რომელიც გავზარდე მე. ჩემი შვილია რა. საოცრად მხიარული მუხტი მოგაქვთ. აი აქაც ამდენი დღეა გიყურებთ. და საოცრად მხიარული ხართ, მაგრამ არ არსებობს არ რომ თქვენ ცხოვრებაში არ ყოფილიყო კრიზისული მომენტები. ბევრჯერ ძალიან. და ეს უნდა აუცილებლად, აი სულ ამბობ ამას და ყველას ვეუბნები ახალგაზრდებს, რომ ეს უნდა შენ თვითონ უნდა შექმნა. ვერავინ ვერ გიშვენ. რა უნდა შექმნას? აი შექმნა უნდა შენი ხასიათი, გადალახო ეს პრობლემა. აი სულ გონია რომ აი ზია და ვიღაცას ელოდებია რომ ვიღაცა მოვა. მე რამდენჯერ მქონია და როგორც ყველა ჩვეულებრივ ადამიანს. რა ტიპის პრობლემები გქონდათ? ყველაზე მძიმე დრო როდის გქონდათ? ძალიან ბევრი. ჯერეთი მძიმე დრო მქონდა, ძალიან კარგად ცხოვრობდი ჩვენ ახლა. იციან ჩემ ახლობლებმა და ის ხელშიც მე გავიზარდე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი мама მყავდა, დედა და ეკონომიურად ასე ვთქვათ, კარგად ვიღავი. მაგრამ დადგა ის დრო, რომ მამაჩები გარდაიცვალა და დავჭით სულ ქალები. და აი ჩვენ თვითონ ნოგიციათ ამ ყველაფერს. ნოგიცია ყველაფერმა ამან გადალახო და რაღაცნაირად შევძენი. აი ეს ძიმე პერიოდი იყო ძალიან, მაგრამ მე მაინც არ შეუშინდი ცხოვრებას დედა ჩემს ასე. მაშინაც ესეთი იყავით? ფიარული. აი იცი რა როგორ არის ნანუკა? არ არსებობს რომ მე სადმე წავიდე. თუ ვთქვათ მიჭირს და რაღაცა ცუდგულებაზე, ვის უნდა შენი ცუდგულება? არავის არ უნდა, მითუმეტეს დანული. ვის უნდა? მეძახიან, იმიტომ რომ რაღაცა გავამხიარულო, რაღაცა გოგოებში თამადავას უნდა, რაღაცა მოკლედ ვიმხიარულო. შე თუ ცუდ ხასიათზე ხარ, იმას თავის პრობლემა, ხა შენ მიიტანე კიდე შენი ცუდი ამბები. ამიტომ უნდა გავხიარულე და ცუდ ხასიათზე ვარ და ცუდათავარ. არ მივდივარ უბრალოდ და მოჩა და გათავარ. ნუ თუ არასოდეს არ ყვარებიათ ძალიან. როგორ არა, როგორ არა? მე სხვათა შორის არაერთი სიყვარული მქონდა და მე არა ვარ იმაზე, რომ აი ერთხელ სიყვარული ერთხელ მოდის და მოჩა და გათავდა, არა. მე რამდენიც ვინმე ვთქვათ მომი, ის ნამდვილად მიყვარდა. აი მიყვარდა. ნუ არ ვიცი ხა რა ეს ახსნა როგორ არის ამის, როგორ გიყვარს სიყვარული რას ქვია? ხო, ვერ ხსნიან, ბევრი ვერ ხსნის. ხო, მიყვარდა სული. ყველაზე მეტად. ალბათ იმასაც უყვარდი, მაგრამ მე რაღაცნაირად ასე წავიდა რა. ყველაზე მეტად როდის გიყვარდათ? აი რამდენიც მიყვარდა, სულ მიყვარდა. რატომ ვერასოდეს ვერ შექმნით ოჯახი? ან არასოდეს არ შექმნით ოჯახი? აი, სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ნანო. ნანო. აი, ნამდვილად ნანო, იმიტომ რომ ეს ეთყობა აუცილებელი იყო, მაგრამ ნუ რა ვიცი, რაღაცნაირად მოხდა ესე. რატომ ნანო? ნანო, იმიტომ რომ кайა მაინც რაღაცა ოჯახი რო გაქვს, შენი რაღაცა მეგობარია უკვე ის, შენი მეუღლე, მეგობრო უკვე, ქმარი, შვილი, რაღაცა ეს ოჯახი მაინც აუცილებელი. არ არის გვიან, არავინ არ გიყვარს. არაფერი არ არის გვიან, ენაცვალე, ეხლა მე ვაპირებ როგორ გეკატრებათ. მეგობრები ახსენეთ, მე ვიცი რომ თქვენი მეგობარი იყო გია ფერაძე. მისი შვილი მარიკუნა შეხვდათ თქვენ? მარიკუნა შეხვდა აქ ძალიან. მე როდესაც ეს გადაცემა გავაკეთე, მარიკუნა მყავდა ეთერში. მოვერიდე მესაუბრა მამაზეც და დედაზეც. იმიტომ რომ ამ მედალიონს, ისევე როგორც ცხოვრების ყველა მედალიონს ორი მხარე აქვს. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც ორივე მედალიონის ორი მხარე მტკივნეულია. მაგრამ იქ მაინც უფრო მეტად საუბარი იყო დედის პოზიციიდან. მე შანსი მაქვს, ხა გია ფერაძის მეგობარს ვკითხო. მეგობრებმა აპატიეთ, რაც მან ჩაიდინა. კი, ვაპატიეთ, იმიტომ რომ ეს არ იყო განზრახ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შემთხვევით შეიძლება ათასი რაღაცა დაგემართოს ადამიანს. რასაკვირველია, რაღაცა საშინელებობა მოხდა, მაგრამ ნუ ნამდვილად ვიცით, რომ ეს იყო შემთხვევითობა. რამდენადაც ჩვენ გიას ვიცნობთ, ჩვენ ბავშვობის მეგობარია ის. და იყო მინდა გიქრა ნანუკა, აი ახლა ფიქრობდი და მარიკუნასაც უხარი, როგორ აკლია ნანუკა შოუს გია ფერაძე. აი ახლა რო იყოს
აი რებს გააკეთებდა, რა ფეიერვერკებს მოაწყობდა. ის იყო საერთოდ რაღაცა უნიკალური პიროვნება. აი უნიჭიერესი ადამიანი. უნიჭიერეს ყოველთვის. ესე იგი ბავშვობიდან ლექსებს წერდა. ძალიან კარგს. ხატავდა არაჩვეულებრივად. ისე კი არა ხა ყველა ბავშვი რო ხატავს და რაღაც ასე არა. ხატავდა არაჩვეულებრივად. ფეხბურთს თამაშობდა, ეხმეწებოდა წვნელი რო და უყვარდა ძალიან. ასაკვირველი. უყვარდა აბარა. აი ხა მარიკუნა მას ვიქა. უყვარდა დედაჩემი, მეთქარი ძალიან. მართლა ძალიან უყვარდა. მაგრამ ნუ მოხდა ესეთი რაღაცა. გია ძალიან აკლია კინოს. გია ძალიან აკლია თეატრს, გია ძალიან აკლია ქალაქს საერთოდ. რითი? თუმცა ბოლოს მაინც გამოუსწორებელი რა მოხდა. იმის გარდა რომ მან დედმამას წაართვა, ერთადერთი შვილი, იმის გარდა რომ მარიკუნას წაართვა დედა. რითი დაიმსახურა მაინც თქვენ ესეთი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ჩემი გადაცემის მერე მე ვიგძენი, ვისი მეგობრების მხრიდან არანორმალური დამოკიდებულება. თბილი, მაინც გიაფერაც მართ, იმიტომ რომ მოინანია. თუ აი რატო? კი, კი, მოინანია, აბარა, როდესაც გამოვიდა ის, არ უნდოდა საერთოდ არაფერი და სულ ამბობდა რომ მე თავი ვერ მოვიკალი. ეს ძალიან ძნელი რამე ყოფილიო, მიდოდა თავის მოკლა, მაგრამ ვერ მოვიკალი და მე დანარჩენი არაფერი არ მჭირდება და არ მინდა. მე აღარ მინდა ცხოვრების გაგრძელება და აი ესე უნდა წავიდე ამ ქვეყნიდან და მართლაც ასე მოხდა. ეს ხარით რა დასმა მარიკუნას? კი, როგორ არ? და რა გითხათ მან? არაფერი. აჩედას სხვათა შორის სულ აინტერესებს ხოლმე და შენ მეკითხება რომ როგორი იყო მამაჩემი, უყვარდა ხო? როგორი იყო და ეს რო უყვები ხოლმე ის რაღაც ხუმრობებს, რაღაცებს ისა ძალიან უხარ. ხედავ თვალებში რომ უხარია ძალიან. ქავტანანული, თქვენი ცხოვრების ძალიან დიდი მადლობა ამ ინტერვიუსთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამის მასმენა ჩემთვის და ძალიან ბევრი საინტერესო რამ ითხარით. ვერ უკავთ ხო? ხუთი მის გულს მარკტიმო. რაღაც ენაზე საუბრობთ, მე ვერ ვიგებ და რასეუნებით ერთმანეთს. მოფეჩა სიყვარულზე ბაასობთ რა, ძალიან ხო მე რე მოგიყვები რა. სპილბერგმა სწორედ ეს ადგილი შეარჩია ინდიანა ჯონსის გადასაღებად. ბუნებრივია მაგარი იქნებოდა მოხვედრილიყავით აქ მაშინ როდესაც მთელი ჰოლივუდის ობიექტივები იყო მომართული, მაგრამ მე ვფიქრობ ახლაც ძალიან გაგვიმართლა, რადგან მოხდით ადგილზე რომელიც ახლა დაღიარებულ საოცრებებში რიგით მეორეა. მე როგორც გიც არ მქონდა უფლება ჩემი სტუმრები აქ არ ჩამომეყვანა. ვინც კი მოხვდებით ეგვიპტეში და მით უფრო ტაბაში, რადგან ტაბა აქედან ძალიან ახლოსაა. აუცილებლად ჩამოდით იორდანიაში თქვენ სხვა ბევრ ძალიან გლამას ადგილთან ერთად ნახავთ პეტრასაც. თუ არ ჩავთვით იმას, რომ საოცრად გაგაკვირვათ იორდანელების მასპინძლობა. მოკლედ, ამჯერად მოგზაურობა პეტრასში იწყება. Yeah, well,
არის სული დაფარი. ნანული ცუდა დაამთავრებ. კითხეთ რომ მე რატო შემარჩი აქ, როდესაც მოხავდია. კითხეთ, მე მაინტერესებს მათ თუ კითხეთ, რატომ შეგარჩიეს? თქვენი როლი რა უნდა ყოფილიყო? იას როლი გასაგებია. ნან თქვენ გამნაღველის როლი გააქვთ? მე ვეთითავთქი, მე მომიგონე გამნაღველის. მაგრამ ფაქტია რომ ეს როლი გააქვთ. კი, მაქვს. თუმცა რაღაცა არა, ალბათ თამაშობთ, ეს შოუა, ხო? ხანდახან მეც ისეთი ნაღმები შადება ლავისავლე ამ ბოლო დროს, რომ გასწავლეს ტელევიზიაში. არა, ხანდა არა, როგორც ჩანს იმათ არ უნდათ, რომ მე მანდა მეც ნაღმები ჩავგო. პირიქით, უნდათ რომ ამოალაგოთ ნაღმები. ნაღმი სიტყვა მომეწონა ძალიან. დიახ. როდესაც ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში თუ აკფეთქებიათ ნაღმი? აა, რა თქმა უნდა, ამფეთქებია. ხანდახან მე ჩემიდია ეს ნაღმი. ისე იქ მინდა დავგრუნდა, რომ ჩემი რეკეტი ამ გადაცემაში შეიძლება იყოს. არის ის, რომ მე ვაფეთქე ძალიან ძილობიანად ხოლმე ნაღმებს. მე მგონი აბას დიპლომატიურად. დიპლომატიურად ხო რაღაც შუბად და შეიძლება უფრო მეტად ჭრის, ხო ვიცით? ადამიანს რომ მიხედა და უკრა მოკლავს, ყარდრო ეთქდა მოკლავ. იმას იმის უფრო შეჭუმად. რეგულებდა ეს არის. ასე ჩემი არასოდეს არ შეიძლება, იმიტომ რომ მე როგორც წესი ყვირი ხოლმე. ესე იგი, რავის ორ ვაშინებ, ეს კარგია. ხო, ემოციის დონეზე ვრჩები. ჩუმად რა უბრალოდ, კი ცხოვრებაში როგორ არ ამფეთქებია ნაღმები, რამდენი წნება, 23 ბიჯებია ფეხის ზედ და ხანდახან გაცნობიერებულად დაბიჯებია, იმიტომ რომ გაინტერესებს ადამიანს ნაღმი რა გიბიჭებდა, ვაინც რა შეიძლება მოხდეს. ძალიან ხშირად თქვენი როლი არის ის, რომ დოდო არის გასათხოვარი, დოდეს კარის და გასათხოვარი. მე ვარ გაუთხოვარი. უკაცრავად, აბსოლუტურად სწორის და სხვა რაღაც. კი, მე ვიღებ ამ შენს აღარა მაგ გასათხოვარი ეგო, უკვე ჩემი მხრიდან. თავხედობა და ზედმეტი. ზედმეტი. შეიძლება ახლა უცებ. აა, ჩამოფრინდეს ვიღაც. კიდე და მითხას უგეხვეძები წამომყევი რაღაც 100 წლის ბერი კაცი, მაგრამ ერთად გზე მომყევი და აუცილებლად მინდა მოგიყვეთ თქვენც. ტრეისობის დროს შენერი ელენას ბავთან დაკავშირებით შეიკრიბა ტროელი ბერიკაცები და თქვეს რომ გაატანო კაცო თანდაგვანებო სამქალო. და ამ დროს გამოჩნდა ტროის ციხესიმაგრეზე ელენე. რომ დაინახეს ამ გაბრაზებულმა ბერიკაცებმა ადგენ და თქვეს რომ არა არა ისეთ ლამაზი ორ ღირდა ამდენ სისხლად. ეს ერთი ამბავი და მეორე ამბავია კიდე. ეს არის რა იგულისხმეთ ეს რომ მოგიყვებით თქო დავაფთავრებ. აა და მეორე მხრივ არის კიდე ერთი ანეკდოტი. ფოქსი კაცი ზის ზღვის პირზე. და უცბად ბაღაყი ამოხდა წყლიდან და უთხრა რომ ბერიკაცო, ბერიკაცო, მაგოცეო და გადავიქცევიო ლამაზ ქალწულათო. აბა ნა ბერიკაცო, აიღო და დაახვიე ცხრცახვისზე ჯიბეში ჩაიდო და კაცო არ მოწნია და მე ახლა იმას აქში ვარ რომ მოლაპარაკე ბაღაყი უფრო მაინტერესებს ვიდრე შვენიერი ქალწული. ანუ მე კაცი მეკუთვნის ასაკით, ამ შვენიერი ელენე ინდა იყო რომ აღელვო და არ მოლაპარაკე ბაღაყი და მე აღარ შვენიერი ელენე ვარ და ჯერ არ არ მოლაპარაკე ბაღაყი. ესე იგი არაფერად გათხოვებ. ვერ ვაპირებ გათხოვებას. არ რამ გამოჩდეს ვინმე. არ ჩაჯერ ჰორიზონტზე. ჯერ პატარა რა მიჩნევა. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ თქვენ წუნიაც იქნებით. ხასიათში შეგატყვეთ. შესაძლოა. კი მეუბნებოდნენ რომ წუნი ახარ, წუნი ახარ, მაგრამ მე ვამბობდი არა ბატონო, არა ვარ წუნი, მაგრამ ნახ რა ხდება. რა სითხოთ მამაკაცი, როგორი უნდა იყოს მამაკაცი, რომ აი ისეული. ერთსეული. თუმცა ძალიან ბანალური შეფასება ეს, ღირსება ძალიან ინდივიდუალურია. ძალიან ინდივიდუალური. ისეთი კაცი ვერ ვიპოვე და რა გავაკეთოთ. თუმცა შესაძლებელი ახლა გვიყურებს ეს მამაკაცი და გამოჩნდეს. ძალიან კარგი, აბა გამოდით მოგძახით. ბოლოს და ბოლოს თემა მაინც აღარ ექნება დღის შოუს, მარტო ეს კმარა იმისთვის. ხო, ხო, რა თქმა უნდა. გაგიჟდება კიდე იაკო და ნანიკო გამგრიჯავენ. არა მე ეხლა მე რო გაფთხოთ. ორივეს გულის მარკტივო. ისინი რომ გაუთხოვრები ისხდნენ იქ. ხო, იაკოს ძალიან მოაქვს თავის თავი ბოტოქსით და ემეთ რაღაც. ნანიკო კიდე ახალგაზრდა და აი მე რო გაფთხოთ. თუმცა ორივეს ძალიან ისეთი წარსული აქვს, მე ვფიქრობ რომ თქვენი წარსული გაცილებით უფრო ერთფეროვანია მაგ მხრივ. მაგ მხრივ ხო რა თქმა უნდა. ხო, ცხოვრებაში ყველაზე მეტად როდის ქონიათ კრიზისული მომენტი? აი როგი ფიქრათ რომ ამის იქით უკვე აღარ შეიძლება.
სასო წარყვეთა ცუდი სიტყვაა, მაგრამ აი როდესაც აი ფიქრიათ რომ აი ამის სიკით აღარ შეიძლება. რა მოგიტანე? ძალიან ძალიან ბანალურ პასუხს. ყველა ალბათ შინაბერ ამას გიპასუხებ, როცა დედა გარდაიცვალა. შინაბერ ახსენეთ, მე მაინც ფრთხილი ვარ ამ სიტყვასთან. შინაბერ ვარ, გენაცვალი არაფერი არ არის აქ. ყველა სახელს უნდა დაარქვა, აი ეს არის ჩიქა. მასკე ჩიქა. აი ეს არის რაღაცა გულზე ჩამოსა. ეს არის ბეჭედი და შინა დაუთხოვარი ქალი, რომელიც არაზნეს არ ყოფილა გართხოვილი და არ ყოლია საყვარელი, ეს არის შინაბერ გენაცვალი. მორჩი ამაში არაფერი შეურაცხყოფელი არ არის. ხო, მაგრამ მიგყვარ მიწოდებთ მე კუზიას და გავშეთ კონდეს კუზი, ხო? არ მიწოდებთ, იმიტომ რომ ეს რაღაცა შეურაცხყოფელია. თუმცა ძალიან ბევრი ამასაც აღიქვამს ნაკლად, როდესაც რაღაც გარკვეულ ასაკს გადასდება ქალბატონი. მაშინ სულელია ეს ქალბატონი. იმიტომ რომ მოხდა ასეთნაირად, რომ ვერ გათხოვდა და ამას ქვია სახელი შინა ბერა. არაფერი გადასარევი ამაში არ არის. ერთმა ძალიან ჭკვიანმა კაცმა თქვა, რომ მგონი კონფუცი. ხო, კონფუცი ბრო. ჭკვიანს ცოტა ყოფნისო და ბრიყვსო არაფერი არ ყოფნისო. ბედნიერებისთვის ჭკვიანს ცოტა ყოფნის და ბრიყვს არაფერი არ ყოფნისო და თუ შენ ვერ დაინახე რომ რაღაც აი პრინციპში აი ახლა აქ მოსვლა ნანუკა ეს ფულიებს თუ დააგროვე ფულს ადგები და მოხვალ ხო და აი ეს რამდენიმე საათი ეს არის შენ ცხოვრების ბედნიერი წუთები ყოველთვის ჩემი ცხოვრების ბედნიერი წუთებია ის რომ ვთქვათ ისევე დააგროვე ფულს და წახვალ და ნახავ სფინქს და ძალიან დიდხანს ვიდექი თუ არ ვიცი შემამჩნიეთ თუ არა სფინქსის პირდაპირ ვიდექი და დახერწებოდი რომ ცოტადენი სიმშვიდე დამიტრე მას ესე რა შენ გაკ იმისაც დარჩენილი ცხოვრება ას რაღაც სიმშვიდე მივიღო ცხოვრება როგორ წარმოგიდგენეთ სფინქს რამდენი რამე აქ ნანახი და ერთხელაც არ გაოღიმია არა რო გაიღებს ტრისა თურმე ო ეს ყოფილა არ უნდა გაიღიოს ერთხელს აი ეს რომ მასესხოს ეს სიმშვიდე მასესხოს მე იმედი მაქვს რომ სპინცი ხელგაშლილი აღმოჩნდება და თქვენ გასესხებთ სიმშვიდეს მე მინდა შვიდი ცხოვრება გისოროთ სიმშვიდე შეიხია? შეიხია, გავიგე რომ შეიხია და რა სიმპათიური შეიხია. აი ესეთ როგორ მომეწონა. იცით? შეიხ. არა, რუსულად არა. იცით რომ როგორც წესი ეს შეიხები არავის არ ემსახურებიან, მაგრამ განსაკუთრებულ შემთხვევაში ემსახურებიან მხოლოდ სტუმრებს. მე ესე ფიქრობ რომ რაღაც მოვეწონე. ია მარხაბა, ია მარხაბა. ანუკა. ია აჰლან უსა. იმიტომ რომ ისეთი თვალ, ნახე როგორ თვალებით მიყურებს, ნუ აღზნებული. მე ვიცი რომ თქვენ ისტორია გაქვთ კიდევ აზიაში ერთ-ერთ შეიხს მოეწონეთ ხო რომელ ქვეყანაში მოეწონეთ რა ესე იგი მე ვიყავი სუდანის ხო არაბეთი და არაბეთი ძალიან ხო არაბეთი ხო და მოეწონეთ ისე შეიხი იყო შო რა კარგად იცის ქართული ამას ებრული წეწოდინება მე მგონი არა და როგორ გამახვატა მეოთხე ცოლათო შეიძლებაო რა თქვა წამომყესო მე ნუ ესე იგი ხო მეოთხე ცოლო და ჯერ არ ვიცი მეთქი ნახოთ როგორ მოიქცევა და მე სასტუმროში მოვიდა რაღაც დიდი თაიგული და არიცინის ეს კაცი რატომღაც ნუ მე როგორც კიდე გაიცინა 32 ოქროს კვილი ქონდა კაცი ნუ ესე აი რა უნდა მექნა ნუ დიდარი შეიხი იქნებოდა დიდარი იყო ა დანკი შენ ია ა კენეს გაიშპრეკენ რაღაც ენაზე საუბრობთ, მე ვერ ვიგებ და რასეულებით ერთმანეთს. მოკეთე სიყვარულს უბრალოდ ასოთ და ძალიან ხო მე მოგიყვები რა. გაბატონო ეთერ.
არასოდეს არავისთან თქვენი ესეთი ღია ცნობილი არ არის. მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში არავისთან თქვენი ესეთი ურთიერთობა, რომ ყარებოდეთ ან ახალგაზრდობაში ან მე ესეთი ცნობილი სასიყვარულო ამბავი არ ქონიათ, ისეთი რამაც თავბრუ დაგახვიათ, გაგაგიჟათ, გადაგრიათ. გადაგები არის ჯეზტარს ბიჩო მაუნტენ. ბიჩო რასტას მინდა გავაგებინე, რომ გონით შემცვლელი ყავს, აშკარად გაცილებით უფრო აქტიურია ვიდრე როსტოვ ჩემგანაც. ბიჩი, ხო, ბიჩი. მე მივხვდი რომ ინტერვიუ ჩამივარ და დღეს. გამოტანეთ აფეა ქონეთ ისეთი. მე შეიძლება ვეღარ დავბრუნდე საქართველოში. იცი და ეს მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ გავიდე და აქვია გითხე რა. What's your name? My name is Bunur. Bunur? Yes. Eter. Ah, Bunur. Ah, my name is Eter. Eter. Ahlan wa sahlan. Nakhir agargat gamostkhva. Ya marhaba Eter. Ya ahlan wa sahlan. Rogor bilad gamostkhva. Vashad. Chven chamotsot, chven tu agdarchebi, chven tkventan chamvot, bevli ak bevri aklemi geqolebat, monebits geqolebat, am khala sastumroebi geknebat, no chven shegvidlat tkventas. Isi khshirat mogitsvet ak. Nakhit ra khteba, es khuti aklemia chven. Eseni tru me ofitsialurat qidian imas sasatsver vitqvi sartashorise sitqva mtsane balakhirua, chven ta ro agzalulia. Da ragats ravits mogvekitkha mains ravsvavt. სასულ გემრიელია, იცით და გემრიელია, 15 წუთი როგორ იქნებით მაინტერესებს. ასლაპარაკო, თავი რო დავადო შეიხს, ესე მარტინა ძუძუზე. არასოდეს ძალიან არ ყარებეთ არავინ. ეს არასოდეს ცნობილი არ ყოფილა, ეს არ ვიცით. არ არის, იმიტომ რომ არ არის ესე და უნდა იყოს ცნობილი, მაგრამ კი, როგორ არა, ესე ციყაროს ამბავი. მე მეუღლე ხო მიყვარდა, ერთადერთი მეუღლე, ნუ და რასაკურველია, ნუ და იმიტომ გარდაიცვალა სიყვარულის ნიადაგზე მე. კარგი, რას. ხო, რასოდოა ესე მარტო. მე ხო ხომ რომ მარტო რასოდოა. თქვენ და ეს დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო ეს ახლა მე ახლა ხო ჩვენი შვილი ყველაფერი და არაჩვეულებრივად ვარ. ხო, რა მოხდა? იცით, ვეღარ წავედი გასტროლებზე. ხო, ჩავიკეტე არა სახში და ეს ვერავიტანე, იცით, და შემძულდა მეუღლე. გავშორდი ჩემ მეუღლეს და ზუსტად როგორც მერცხალი, გავფრინდი ციმბირში გასტროლებზე. ჩემ მეუღლეს ინფარქტი მარასაკურველია. ამის ნიადაგზე? ია. ამის შემდეგ არ მომყარებიათ ძალიან. ამის შემდეგ მიყვარდა აი შეიხი, შემიყვარდა. შეიხამდე? არა, არა. ცხოვრობ თქვენი შვილის ცხოვრება. რასაკვირველია, ცეთ აი ფანატიკურად მიყვარს ჩემი შვილი. იმე შევამჩნიე, ძალიან გიყვარდ ნამდვილად. ეს შვილის გამო? შვილის გამო. კი, ნამდვილად. დაუთმოთ მთელი თქვენი ცხოვრება და ენერგია შულს და ხალხს. მეა და ჩემ საყვარელ საქართველოს და ჩემ ქართველ ხალხს რა. დამახასიათებელი საუბრის მანერა გაქვთ. მეა რაც თქვენ იმის კიდე განსაკუთრებულს ხთის. იცით რა? აი შეიძლება თავიდან ესე რაღაც არ ვიყავი, მაგრამ მე რაღაცა ესე დავიწყე ლაპარაკიდან. იცით მომწონს ხათაშორის. იცით მე რამდენი ჩემ პაროდიას ხო აკეთებს რა და მთელი თბილისი უკვე ჩემს არის ლაპარაკი. იმიტომ რომ მე ამბოლოდეს ვაკვირდები დიდხანს ვარ თქვენ და შენ ვიწყებ ესე. აბარა. როსტო სადა ხარ? აბსოლუტურად გეთახმები.